ყველას აქვს უფლება აღნიშნოს ის, რაც მას დღესასწაულება ან რისი აღნიშვნაც მას სურს. ყველას აქვს ფიქრობდეს უფლება იმისა, რომ ფიქრობდეს, რომ თქვათ ოჯახის სიმტკიცე არის ღერძი, თქვათ რაღაცა სახელმწიფოს სიძლიერის ან რაღაცის, მაგრამ არის ერთი მაგრამ. ის ინსტიტუტი, რომელმაც ეს დღე დააწესა და რომელსაც პირადად მე პატივცემდა, ვარ ამ ეკლესიის წარმომადგენელი, ანუ მე მართლმადიდებელი ადამიანი, მაგრამ ჩემი აზრით იმ ამ ეკლესიის ამბიონიდან უნდა ქადაგებდნენ, რომ ქალების კვლა არის ძალიან ცუდი. მე აქედან ამ ამბიონიდან ეს მე არ გამიგია. არ მოგისმენია კარასოდე? რომ არ მახსოვს, შეიძლება ვცდები, მაგრამ არა მხოლოდ სადღესასწაულო ქადაგებებზე, ყოველ წირვაზე, ყოველ შაბათს, ყოველ კვირას, კაცებს, რომლებიც დადიან ეკლესიაში, კაცები, რომლებიც თვლიან, რომ ოჯახის თავები არიან, თუმცა მე ვთვლი, რომ ოჯახს მართავს ორივე ერთად. და თუ ოჯახში არ არის ან ერთი ან მეორე, მაშინ ნუ მოდის ერთზე, ხო? მაშინ ანუ გამოდის, რომ ის არ არის სრულფასოვანი ოჯახი, მაგრამ ეს უკვე სხვა თემაა. უნდა ეუბნებოდნენ მრევლს, კაცებს, რომლებსაც სჯერათ მღვდლების. მღვდლები უნდა ეუბნებოდნენ, რომ შენ დღეს სახლში რომ მიდიხარ, შენ ცოლი არ უნდა ცემო, შენ ეს არ არის კაცობა. შენ არ ხარ კაცი, როდესაც ცოლი, შვილი, თუნდაც კაცი იგივე, შენზე სუსტზე შენ ხელი არასდროს არ უნდა აღმართო. შენ შენი რელიგია ამას არ გასწავლის, რომ შენ შენზე სუსტი დაჩაგრო. ეს არის მის ჩვენი ეკლესიის ამბიონიდან. და ის კაცები, რომლებიც 17 მაისს გამოვიდნენ ოჯახის სიმტკიცის აღსანიშნავ დღეზე და მათ არჩევანს მე პატივს ვცემ და ბევრი მათგანი არის ის ადამიანი, ვისაც პირადადაც პატივს ვცემ, ვინც არის ცნობილი სახე, ვინცაც პატივს ვცემ საზოგადოება, მე ის კაცები უნდა ვნახო იმ აქციაზე, როდესაც სადაც ქალები გამოვალთ და გამოვდივართ და ვამბობთ, რომ ნუ მოგვკლავ. მადლობა, ნენე, მოდით, მე გადავალ ეხა ზურასთან მაშინ პირდაპირ ამ შეკითხვით. მოდით განვაგრძოთ თემა ეხა, რაზეც ნენე საუბრობდა, ანუ რაში არის გამოსავალი? ნენე ამბობს.